დღეს გვექნება მიმები. და ჭამა, ჩემი გაკეთებული საჭმელით. ხო. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi, ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's Beka. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით და გიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და ვიცი ცოტა მოუწესრიგებელი ვარ, ცოტა საშინლად მაქვს წვერი. თმა შესაკრეჭი მაქვს, როგორც კვირა დღეს შეეფერება ეგეთი ვიზუალი მაქვს, მასე გამოვიყურები, მაგრამ მაინც გიყვარ ვარ, ვიცი. მეც მიყვარხარ. დღეს მივირთმევ ჩემ გაკეთებულ ტოსტებს. მაგრამ ახლა გავიღვიძე და უნდა ჩაგვეწერა ვიდეო, ასე რომ ვერ მოვასწარე ჭამა. ეს არის French toast, მაგრამ რა French toast. შიგნით არის კვერცხი, ყველი, პომიდორი ხო. მიტოსტერებული და მშვენივრად გამოიყურება. ჩემი სატოსტერე ხო არ გავხსნა. რა კაი ბიზნესი იდეაა. სატოსტერე. სადაც ტოსტებს იყიდულობთ. Slender toast-ი. წარმოიდგინეთ პროსტა. ყველანაირი სახეობის ტოსტი რო იქნება. იმენა ბიზნეს იდეები მოდის და მოდის ჩემგან რა. ინვესტორი მჭირდება. ახლა კი გადავხედოთ ჩვენი მიმერების ნამუშევრებს, ხალხო. კაი ხანი არ გადაგვიღია, ასე რომ დიდი ბოდიში ლანსელოტამ ჩაგვითრია. პარალელურად ლანსელოტას ვიდეოსაც დაგაწევთ. სავარაუდოდ ეგ იქნება ბოლო ვიდეო ლანსერზე. მე რამდენი ბოლო ვიდეოა ლანსერზე უკვე აღარ ვიცი, მაგრამ აი უკვე ბოლოში ვართ, აი უკვე. გადაეცემა ახალ მფლობელს, ვინც შეიძენს, რა ვიცი. Let's go, დავიწყეთ. გოგო, ძმაკაცი წამოიყვანე თუ გინდა და ქალი მომყავსო. მისი ბანძი და ქალი, მერე? ჩემი ლომი. რას არჩი შენ ლომს? მშვენივრად გამოიყურება შენი ლომი, ტო. მე ვცდილობ ვიპოვო ჩემი დაკარგული სახლი მაინკრაფტში, როგორ მესმის? სად წავიდა ნეტაო? სანამ სიდის დამახსოვრებას დაუმუღამებდით ხალხო. ლანსელოტ შეძველო. ნაის ედიტია ეს. ოპა! ეხლა რა იყო ეს? ოპელი მაინც ოპელია ძმაო. ოპელი უნდა გადაიღებოს, იმიტომ რომ უკვე ჟანგები მაეკიდა და უნდა მივიყვანოთ ხელოსანთან, ჟანგები გამოგვისწოროს და მერე შავღებავთ ნელ-ნელა. შეიძლება ოპელის მოხოდის სერიებიც წამოვიდეს მეორე არხზე. და რა თქმა უნდა ეს მიმი უნდა გაგეკეთებინათ. გავიგე რომ ყველას ოპელი ჯობია. ჩვენი პირველი მანქანაა მაინც. აი, ლანსელოტას ფირმის რა არის ეს არ ვიცი. აა, ტუალეტის წყალი. როცა სახლში მარტო ხარ და მოხვდი რაც უცხომ დააკაკუნა. ოკეი, მე მესმის შენი. კაი რაღაც მიკეთებია. ირაკლი დაადასტურო მიმები, რომლებიც დაადასტურო მიმები, რომლებიც სასაცილოა და დაადასტურო მიმები, რომლებშიც ბექას დასცინია. რა თქმა უნდა, დასცინი მატირიალი ვარ მე ყოველთვის. ოპა! სუპერ გელა. რკინის გელა, გელასინი, გელტმენი, ეს რასგან, გონდი გელა, გლეში, გესხორი, სუპერ გელა. კაი მიმია, ბრავო. გელა სუპერია, ყველაფერს აკეთებს იმენა. და ჩვენი ახალი რესტოკერის სახელი ჯერ არ ვიცით. შემდეგი სუპერმარკეტ სიმულატორის ვიდეოში გაიგებთ. POV ვიწყებ მესადინეობას, მე და ტელეფონი. მოდი შენ გელიან ვარდები, მოდი ჩემთან მოდი, თორემ დამეკარგები, უშენობით კარგო. ყველაფერში იმასე ტელეფონი არის ცუდი. ყურადღებას გაფანტინებს. სტუმარი აბა პასპორტი გვანახე და 6 წლის მე. აა, კაი ბავშვობა გვქონდა. მომენტი როცა ვეფხის ტყაოსანი ონლაინ ისწავლე. ვეფხვი ვინ არის პოემაში? ვეფხვი არის ნესტანი. ვეფხის ტყაოსანი ვინ არის? ვეფხის ტყაოსანი არის ტარიელი, რომელსაც აცვია ნესტანი. ვეფხვი ვინ არის პოემაში? რა ვინ აცვიაო? არ იქა ეს რა არის? შენ ჩემი მზე ხარ ამომავალი. მე გული ლევან ლებრონაშვილი. მომესე წამალი. აი საიდან გაფიქრდებათ ხოლმე ეს ვჭედავ. ოპა, მაიცა. ჩემი ტიკტოკი გააძრეს. POV როცა დისკოტეკაზე DJ-ს 2 საათი ელოდებოდი და ბოლოს როგორც იქნა მოვიდა. როგორც იქნა გამოიყენეთ ხო green screen ნორმალურად. Copyright მუსიკები ასწორებს. ნახე რა მოძრაობებია. არა რა, რაც ვიცი, მე ცეკვაში მასტერი ვარ. აისრულე სურვილები მომენტალურად. ნახეს ეს ხზე რა გელოდება. იცი, კარები ხო დაუკეტე? ხო. აი რა ხმა? What is love? Nice. კაი მუსიკაა, ეს მაგრამ კოპირაითია. უბრალოდ აიღეთ ასანთი. ჩართეთ გასკურა, დაელოდეთ სადღაც 15-20 წუთი, სადაც გინდათ ოთახში აანთეთ ასანთი და კარგად იყოს ეს სახლი. რა არის ეს? არ უნდა არსებობდნენ ესეთი ქმნილებები. არაკნოფობია არ მჭირს, მაგრამ აა! ამდენ ფეხიანი რაღაცა საერთოდ არ უნდა არსებობდეს. აბა. Ace Ventura! ბექას ნივთები? Пригорок! მაგრამ საიდან იცით რომ ბევრი ნივთი მიწვია საბარგულში? ვანახე? საბარგული? საბარგულად, ხო? ძალიან ბევრი რაღაცა მიყრია. როცა ციგნის ბავშვმა გითხრა ხურდა თორე შეგაფურთხებ. და ამ დროს რეზი აქეთ აფურთხებს. საქართველოს მთავრობის დადგენილებით კორპუსში შენი ადგილი აღარ არის. იმენა ძალიან ბრუტალური ფოტოა ძმაო. ამდენი რეაქტი რატო აქვს ამას? რა მოხდა? ლაშა, ძალიან არ გაუთამამდი ლაშა. ბაზარია რა. უკვე კაია. როგორი თამამია, სად ჩადის? ლაშა, ძალიან გაუთამამდები. ლაშა. ბრავო. ძალიან კარგი ხარ, მომწონს. კიდევ ერთი ტორტი, მე მგონი დაბადების დღის ტორტებში რეკორდი მოხსენით ჩვენ. საკონდიტროებო წილი მინდა. და ნელ-ნელა ამუღამებენ რა ამ იმას ტორტებს. საჭმელი გაძლევს ენერგიას და მე ჭამის შემდეგ არ უნდა გასკდე და მოგცემს ენერგიას. შვილივით მოგივლე ცივნიავს არ მოგაკარებ და სამი დღის შემდეგ. ერთი ორი ჩაჭერა არაფერია რა. ე კაცმა იცის, უმშვენიერესი პიცა უმშვენიერ ვიდეოსთან ერთად. პიოვი მე ვაბარებ მართვის მოწმობის გამოცდას და ის ერთი ქვეითი რომელმაც იმდენ იქნა რომ გამოცდაში ჩამჭრა. კიდე კაი ჩემ დროს არ იყო ეგ პრაქტიკული გამოცდა ქალაქში. ისე მშვენიერად ჩავაბარე რომ რავი. ვიღაც ალბათ რამე სერიოზულს უსმენს და ამ დროს მე ყურს ასმენებში. რა ტრენდი არის ეს შავი თვალები? ორი ნაბიჯი არა, სლენდერ ნაბიჯი, რა თქმა უნდა, 100%-ით ყოველ დღე და ყოველ ღამე. კინა ღამ შევისვარე. გიჯმება? დავავიწყე და გიჯმება. შენთვის მღერი, ზღაპრის ბოლო კეთილია. რამდენი გააკეთა კოპირაიტზე მაგ მუსიკამ ეხანა და ძალიან მაინტერესებს. ადრევენივე ექნებოდა სასწაული. ისევ ეს შავი თვალები, კაი რა. რეც ზერგამ ტექტონიკი იცის, თო მეც ვიცი აი. შევეჯიბროთ ძმა, ვიბეთლაოთ. ტექტონიკის ერა ვისაც გახსოვთ, რავი, დააკომენტარეთ. 2010 წელი იყო? თუ არ ვცდები. აუ, კაი რა. ისე ძალიან ხშირად მოხდება ეს ლაივები TikTok-ზე და მეტი არაფერს არ ვიტყვი. ოპა ლანსელოტა დააფიქსირეს ბენზინგასამართ სადგურზე. როგორც მიხვდით, ბენზინის სისტემა გაკეთებულია. აგერ სელფი მოცხო ოპელთან ჯიგარმა. იო. ო კაი რა, ეხა ტრიპლ რაღაც რეაქციის პონტი იქნება? კარგით რა. გავიგე რომ კარგი სიცილი მაქვს. დიახ, კარგი სიცილი მაქვს. 20 24? არა, 20 2 4. 4 2, როგორც არის. ეს მიმი უკვე ვნახე და ძალიან არ მომწონს. დაწვით ცეცხლში. გადააგდეთ ნაგავში, დამარხეთ და აღარ გამოაჩენთ არსად. კიდევ ერთი ტორტი. მე არა საკონდიტროს რაღაც ცოტა დაეზარა რასაც ვხედავ რა, ხო ხვდებით? ცოტა დაეზარა. ეს აქ რაღა არის? რა არის ეს? რა ნელი კაკუნია? And შენ, ოკეი. ბაზარი არა, ზარი. მერე? ერთი წუთი რა თუნდა ამას. Open the door. Open the door. სასწაულები ხართ. როგორ მთავრდება მაინტერესებს უბრალოდ. ოკეი, გასაგებია. PNG ფაილების მასტერები ხართ, ვსიო. ჯანმრთელად. როგორ ხარ? ხო ხარ ჯანზე საყვარლად, საკაიფოდ, ჯანმრთელად. აუ ძალიან ცუდად ვარ. მართლა. მშვენიერი, ძალიან კაი, იმასე გაჩერდა. ტოპი რო გააძრო. კარგი იყო. ოპა, აქ რა ხდება? მიმედი. ლამია It's ვეკა. გამარჯობა ხალხო და გავიწყდა, მაგრამ ოკეი. ბრავო! ყველაზე იდეალურად გაკეთებული ჩემი ინტროს ქოვერი. ჩასაკაბეჩია მოკლედ რა, აი ჩაკაბეჩაო. კიდევ ერთი სლენდერმენ ტორტი და ეს უკვე მესამე ტორტი ამ ვიდეოში, ხალხო, მესამე ტორტი. გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ექიმო, სიმსივნე მაქვს. ეგ არაფერი, პოლირებაში. What? Okay. პიოვი შემწვარი კარტოფილის სუნი გეცა. და ამ დროს გეღვიძება. ძალიან ასწორებს, ეგ შეგრძნება. 25 წლის მე და ჩემი 4 წლის შვილი. ბუნებრივია ძმაო. აბა აქ რა არის მაიცა? სახეში რა შენ ბიჭო თვალში ხო არ გეპატარა ისე გებირკია. ბოროტები ხართ, აი ჩვეულებრივი ბოროტები ხართ, არ მევასებით, всё. პიოვი როცა ჩუმად სიგარეტი მოწიე დედა. მე მგონია რომ ვერ ხვდება ცოცხი. ოკეი. აუ კაი, კიდევ ეს სან ანდრეასის მიმი გაეძრო, ეხა რაღა გააკეთეთ. მეორე ნაწილია ეს. ეს მეორე ნებირი ვინ არის? ოხ, ჩემ. Ándate a la conche tu madre vieja recuerda. Tiki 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 taca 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 te pasó por el pico vieja reculia. Estaba saliendo de mi casa para celebrar el 18. Cuando veo una pila de pacos esperándome con el foto, me dijeron que no saliera con mi AK-47, les voy a perforar el ano, y entonces me robo una patrulla y sus fluidos de zorrilla, cuando veo un montón de gente y entre ellos mi vecina, y yo como soy maldito detonado marcianeque y yo como anda. მუხრუჭი ამოწია და აფეთქდა. არ ვიცი რატო ჩემთვის სასაცილო არ შეიმჩნიოთ. Va entero agilao se me cruza una niña en el pavimento culiao, conchetumare alcancé a girar de una manera que casi me mando un Johnny Herrera y esa pendeja era mi hija, no la pensé dos veces y me fui a la conchetumare a comprar cigarros donde ras ლაპარაკობს საერთოდ? Y justo me llama mi compadre de la Báltica diciendo que tiene un asao, que invitó a su hermana y que no hay ningún paco culiao, y yo como soy entero encachao y chupo el asterisco de carne como condenao, End. raja curao a comer carne y a chuparle el dispensador de corotos a esa bastarda culiao. Buena palta culiao. Cuando llegué había caleta de gente con su buen asao, y justo me recibe mi compadre y me dice que él quería ser mi cuñao, y yo entero motivado le digo que me presente a su hermano y era esa malaya, y era una vieja guatona conchetumare y yo quedé medio desilusionado, pero qué importa conchetumare, yo no discrimino y chupo ano a lo bio, y entonces me le acerco a la loquita y le dedico, yo todo un caballero y con todo el respeto del mundo, en el arte culinario, voy a usar tu zorra აა, ლექსები მოვუყევი? Permíteme chuparte el cortachurro y sacarte hasta el último Better story than Twilight. trozo de churro, y la vacalla queda entera enamorada y me dice que ojalá no me minta ahí, y yo le dije es que vos soy bandía loca y por eso me gusta y, entonces los dos quedamos felices ერთმანეთი მოეწონა და ჩაიხუტნენ. აა, საჩემელია. Y nos volvimos pareja, y me puse a bailar con la cochina, quedé entero joya y me fui a celebrar a lo galán, mi compadre de la მაფიოზებმა და y yo G2G. me comí un pan. და ბექა ჭამს. Storytelling-ი 100-დან 100. იმენა, საღო. არ გეზარებათ? ოპა, კიდევ ერთი ანიმაცია. ყალბი სასუქი. ოპა, ოპა, მაიცა. 사스케 ნარუტო სასუკე ნარუტო სლენდერა ბანანი. Very nice, very nice. ეს იყო ერთ-ერთი მიმების ინტროდან მგონი, თუ მიმების კი არა, ტაბსიდან მგონი. ან შეიძლება მიმები, აღარ მახსოვს. მე, ჩემი თირკმელები რად გინდოდა, ძმაკაცი. Very nice Audi. ახლა უკვე ჰალოგენებიდან ქსენონებზე გადმოვიყვანეთ. დედა, გაჩერდი ფოტო გადაგიღო და ამ დროს მე. სულ ჭამვიძრობ, რატომ აფიქსირებენ? მე ვურევ ლიმონათებს ერთმანეთში. ხედავ? მე მგონი მარტო მივიყავი მასე. ამირევია ფანტა, სპრაიტი, პეფსიც ამირევია და კოლაც. მერე დამილევია და მერე არ გეტყვით რა მოხდა. ოხ, ჩემი, ეს რა არის? The Slender. 100k subs ნელა ზვიადის დამპყრობელი. ყველაზე მაგარი ბანერი. იო. ბექას ნერვები და difficult game about climbing. ეგ თამაში მინდა რომ დავხურო. დიდი სურვილი მაქვს მაგის დახურვის. დამიწერეთ კომენტარებში, გამამხნევეთ და კიდე გადავიღებთ მაგ ვიდეოს. მე პირველ კლასში როცა ჩემი ჩანთა ჩემზე დიდი იყო. ჩემი ჩანთა ყოველთვის ჩემზე დიდი იყო. რა იო? საღოლ? როცა იამა გვიან შეამჩნიე. აუ, ყველაზე ცუდი მომენტი, თან დაბალ მანქანაში როცა ზიხარ საერთოდ. პიოვი მაღაზიაში რიგში იდექი და წინ მოხუცი ქალი ჩაიგიდგა. მე ვერაფერს ვერ ეუბნები. არა უშავს. არაფერი არ უნდა უთხრა და შენც წინ უნდა ჩაუდგე. ლოჯიკ. სერიალები წიგნებად რო გამოდიოდეს ბებო. მარტო მე მყავს ბებო რომელიც სერიალებს არ უყურებს? პირიქით ეზიზღება. ხო და, ჩემო კარგებო, ჩემი სენდვიჩები კი არა ტოსტები დავამთავრე, ყავაც დავამთავრე და დასრულდა დღევანდელი მიმების ეპიზოდიც. არ მოიწვინოთ, არა უშავს. კიდე გამოვა ბევრი ეპიზოდი, სანამ იაქტიურებთ ჩვენს Facebook გვერდზე, ლინკი აღწერაში იქნება და გადადით. გაწევრიანდით. ასე და ამგვარად, მევასებით, უღრმესი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და.